სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ხარჯებთან დაკავშირებულ საქმეს გრიფის საიდუმლო მოეხსნა მთავარი პროკურატურის წარმომადგენელთა განცხადებით. კონტრდაზვერვის სამსახურის დასკვნის მიხედვით საქმეს გრიფი არასწორად ჰქონდა დადებული. ამ ეტაპზე გრიფის საიდუმლო რჩება მხოლოდ საქმეს მცირე ნაწილს, რომლის მოხსნის მოთხოვნით პროკურატურამ პრეზიდენტს უკვე მიმართა. საქმე ეხება სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მიერ მიხელ სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს გაწეულ ხარჯებს. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ბიუჯეტიდან თანხების არამიზნობრივად ხარჯვასთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. აღნიშნულ საქმეში არსებული მასალები არ შეიცავს სახელმწიფო საიდუმლოებას და მას ხსენებული სტატუსი თავის დროზეც კანონდარღვევით ჰქონდა მინიჭებული. ამ ეტაპზე საიდუმლო გრიფი რჩება მხოლოდ საქმეში არსებული მასალების მცირე ნაწილზე, რომელიც იმავე დასკვნით ასევე არ წარმოადგენს სახელმწიფო საიდუმლოებას და შესაბამისად მთავარმა პროკურატურამ თხოვნით მიმართა პრეზიდენტის ადმინისტრაციას გრიფის